Ei, salami colas. Echla me vara, atunci când am dat pilisii scuze. Salamus. Ecuatia, ecuatia sunt deva. Atunci când am avut spinning it sate uzaot, chelul nu risca porepsi gama care mi tuite uzaot. Da, chelul bici. Tu ai zimeti ar mi tuite uzaot spinning it. Și eu te bila atunci când am dat ujiro, corcile bii. Nu albat când s-a cutrepit salamus perioci, dar o desat metad gaktiu de bata napirci gama uate uzi. Ta uzi salut gaciune, ta chelul bas. Rad, ședri cu creba, razevit evzor, da, se șem. Nu, spinning-i tau stavat, romeli țaris. Favorite, blueberry, aseti, versia cu acu, se sari, ahali modeli, este cu ea, favorite, blueberry, new, romeli ca ahlaut, ești ta 7 gram de testit, anu ce așa guzeli, am johit maximum 7 gram, iar ei simt zime, gada usruot. Nu s-a arătat geam, stau și silicon tarietat, e sunt dai o zona, 60 și urda uzdati, s-a cum o carg johiam, sub chia suragat, 80 gram, iar emisi zona. Coace asta ce e, bauria ta siani, daiua sexeleri, romelii sa cam o carga dușa ops, aseve, diezno sami, snuli, eset favoritis, da, silicos gamovi ca nept, hesme, nu, scoate scobrendis, nu, romelii sunt prometi și atingi ochi, ma ta usta ochi, ma zic avans cât. Unde asta ce e, ba, în principiu și manam de unde ghitat rom, fluorocarbonit zuogox, da, ma grebul, 0,8 mm, nu da, hlobit na hiloari metri aris, ca ce e, ba, de se ghicim spontars, gigrigi, anu carabini cu acus, carabini zece cu acus, am văzut mulți este simțime, romelis gahlaut, 5 grami ani nesrot cat testit, 5 grami ani mis simțime, obsetului nemscavi, romelis ci s-au trans, sărot cat montars, camote biscan, palahe biscan, da, se șimdec, tak ei tecis, șad impact ori, a este tu varianti, a set perși, na huta bara gamova, amidic argi cu acus, imediat argi șede gebi cu ecrema, abat sau edit twitter zot. Ძალიან ბევრი მეკითხება ხოლმე კომენტარებში და ზოგადად პირად მიმოწერაში აი ამ პერიოდში სად ვითევზაო მაგალითისთვის ხა თბილისის ზღვაზე ვარ და ვისაუბროთ თბილისის ზღვაზე რომელ ადგილას ჩავიდე რომელი სიპოინტ ვითევზაო და ასე შემდეგ ნუ რა თქმა უნდა ბევრი ყველა ვიდეოში თითქმის მაქსიმალურად ვცდილობ რომ აგიხსნა და დღევანდელ ვიდეოში საუბრობთ კეთვით პირველ რიგში ჩემი აზრით არ აქვს მნიშვნელობა თბილისის ზღვაზე სად მიხვა სათევზაოდ რომელ ტერიტორიაზე რადგანაც ქორჭილაზე თევზაობის დროს აუცილებელია ბევრი სიარული იმისთვის რომ მოვიდიოთ ანუ იმისთვის რომ მოვნახოთ ჩვენ აქტიური ქორჭილა ანუ სად დგას სად ეძებს ესე ვთქვათ თვითონ საკვებს და შესაბამისად ჩვენც აი იმ ადგილებში უნდა ჩავობდეთ ჩვენი სილიკონი და გავატაროთ აუცილებელია რა თქმა უნდა სატყვარების მრავალფეროვანი არჩევანი nu magalitistul se cheme cachorit. Mai mă acuz, armat genul. Brandeb sac, nici nu mă bace, mi-a zis tida ta ara acuz. Ubrau, tavaria rom, ihos, scoada scoa versie, scoada scoa forme, scoada scoa zome, scoada scoa game, nu, este zalian nici nu ia tunța. Am perioadă ce rodesc za pulia, da te uzi meta-adaptiv urobs, albat game, știi, nici nu mă bare kneba. Arceuani unda condes, perebis, zome, da, mai sunt ca forme, sigur, da, se șem. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე აუცილებელია რომ არჩევანში გქონდეს ჩვენ სიმძიმეების ასე ვთქვათ მრავალფეროვნება. ახლა ვიგაჩვენებთ. თავისთავად ეს იგულისხმება როგორც სტანდარტულ ჩებურაშკებში, ანუ აი ასეთ ეს რა თქვა სიმძიმეში, ეს მაგალითად 7 გრამიანია. Ну, ასეთი ვარიანტი შესაძლებელია და უნდა კონდეს 1 გრამიდან იმ გრამამდე, რა ტესტის ჯოხიც გვაქვს, მაგალითად 7-მდე, მე მაქვს 7 გრამამდე, ასე ვთქვათ, ესეთი სიმძიმე. ჩემი აზრით, ასევე აუცილებელი არის ასეთი ჯიგრიგისთვის განკუთვნილი ახლა რა მონტაჟი და თევზაობ მე. ესეთი სიმძიმე, ესეც საკმაოდ კარგია, რადგანაც სხვა, ასე ვთქვათ, სატყვარის გატარების, ასე ვთქვათ, ანიმაციას გვაძლევს. აქედან გამოდინარე არის ხოლმე ხანდახან მომენტები, რომ სტანდარტულ ჩებურაშკარზე არ მოდის და მოდის აი ამ ჯიგრის მონტაჟზე. Ну, ასევე კიდე ბევრი სხვა შესაძლებელია გამოვიყენოთ, ამიტომ მოკლედ და კონკრეტულად ვიტყვი, აუცილებელია სატყვარების მრავალფეროვნება, ასევე ნებისმიერი აღჭურვილობის, ისე რომ ერთ სატყვარას თუ იყიდი და ერთ რაღაც წონას 5 გრამიას და იტყვი რომ თევზი არ მოდისო, ну შესაძლებელია მოდიოდა. Убрал член вершеурчиес შესაბამისი მონტაჟი, вершеурчиес შესაბამისი სიმძიმე, силиკონი და ასე შემდეგ. ამიტომ ვერ მივიღე შედეგი. Ну რა თქმა უნდა, ისიც არის რომ მართლა არ მოდის თევზი და ფიზიკურად შეიძლება ვერ დავიჭირო, თუმცა ეს რო თავიდან ანუ ეს რო გამოვრიცხოთ, აუცილებელია
ნებისმიერ შემთხვევაში არჩევანი აღჭურვილობაში. საქართველოში საბედნიეროდ გვაქვს ბევრი მაღაზია იმისთვის, რომ მივიდეთ ჩვენი სასურველი აქსესუარები და ამას რა აღჭურვილობა ავარჩიოთ და შესამისად მე როკე წავიდეთ და მითევზაოთ და მივიღოთ რაც თავარია კარგი შედეგი. Ну ახლა უკვე გადავიდეთ გატარებაზე. Imediat თევზი ჩარტყმები გვექნება და აუცილებლად კადრშიც განახებ, თუ არა და დღევანდელი თეორიული ესე რომ ვთქვათ, კიდევ ერთხელ გახსენება აი ამ თეორიის, ვფიქრობ ძალიან კარგია განსაკუთრებით დამწყები მეთევზეებისთვის, ამიტომ იმედი მაქვს რომ გამოგადგებათ დღევანდელი ვიდეო თევზაობაში. დავიჭირეთ ო კორჩილა კორჩილიუსი. ბევრი ბალახია და აი. Ბევრი ბალახია და მაქსიმალურად უნდა ეცადო რომ სწრაფად გამოიყვანო. Ну, კარგი ზომა. Საკმაოდ კარგი ზომის ქორჭილა. Ოდი ქორჭილიუს. Კარგი ზომის ქორჭილა დავიჭირეთ. Вот. ესეთი ქორჭილა. Ай, ესეთი, ну, ნორმალური ზომის Корчилиуси. Ჩვენიერია ფოტო რა თქმა უნდა, ფოტოს გარეშე არაფერი გამოვა. აუცილებლად დავა ფოტოვოთ. ფოტო. ვაგრძელებთ რა თქმა უნდა თევზაობას ჩარტყმების მოლოდინში. ესეთი როგორი კარგი ჩარტყმა აქვს რა. უცაბედად იცის. ატარებ, ატარებ და ესე დგდგდგ დაგირტყავს ჯოხს, ესე დაგიზანზარებს წვერს. Ну თავისთავად გრძნობიარე ჯოხია აუცილებელი და საჭირო იმისთვის რომ კარგად შეიგრძნო მისი ჩარტყმები, ну არა მარტო ჯოხი, არამედ რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, კოჭა, წნული შესაბამისი, იმისთვის რომ დელიკატური სწორი გატარებები, ასე ვთქვათ, გააკეთო და შედეგიც მაშინვე მოვა აუცილებლად. Ну ხა ეს რა თქმა უნდა იმას არ ნიშნავს რომ ალს შედარებით იაპასიანი ჯოხებით მაგალითისთვის ჩინური ჯოხით ვერ დაიჭერ. დაიჭერ რა თქმა უნდა. ნებისმიერ შეიძლება ოცლარიანი ჯოხედა დაიჭირო, არც ეგ არ არის გამორიცხული. უბრალოდ აქ არის საუბარი მეტ გრძნობელობაზე. მოდი უხეშატო რა თქვა რა. შენს სიამოვნებაზე, ანუ კაიფზე, რადგანაც მეტი გრძნობელობა, ანუ ზვირადღირებული. Ну ზვირადღირებული ესეც გვისთვის როგორ რა თქმა უნდა. შედარებით მაღალ ბიუჯეტიანი ჯოხები არის მეტად მგრძნობიარე იმისთვის მოგონილი რომ მეტი სიამოვნება მიიღო, ასე ვთქვათ, არის აх გამიქცა თევზაობით, კარგი ჩარტყმა იყო და გაგვიქცა, არ გამოიდო ეთყობა კარგად. კიდევ ერთი ქორჭილა დავიჭირეთ. კაი შორს კი არის. მე დიდი ხანი გვიწევს გამოყანა. მოდი ქორჭილიებს მათი, ну პატარა ზომა არის. Ну ესეთი ქორჭილა. Ну ეს თავისთავად უნდა გავუშვოთ. აუცილებლად გავუშვოთ. ესეთი ზომა. აბი. გასკროლა. მოკლედ მეგობრებო, დავასრულეთ თევზაობა, ну როგორც ხედავთ, ჩამობნელ და სამწუხაროდ ბევრი თევზის დაჭერა ვერ მოახერხეთ. ორი თევზი ალბათ კადრში მოხვდა, ну იმედი მაქვს რომ მოხვდა. რამდენიმე ჩარტყმა მქონდა საკმაოდ კარგი, თუმცა ავაცილე. Ну საერთო ჯამში იყო ნორმალური დღე. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანი არ მითევზავია, ну მოწურებული ვიყავი თავისთავად თევზაობას. სამწუხაროდ ის შედეგი არ იყო რაც მე მინდოდა, თუმცა გავერთე, რა თქმა უნდა, საღამო საკმაოდ სიგრილე იყო თბილისის ზღვაზე. ამიტომ მოგიწოდეთ, გადით ბუნებაში, გაერთეთ თითევზავეთ, დაისვენეთ რაც თავარია, სუფთა ჰაერ ჩაყლაბეთ. გაიხალისეთ საღამო ერთი დღე, ну, სამუშაოს შემდეგ ერთი კვირა რომ მუშაობ, დასვენება აუცილებელია ბუნებაში განტვირთვა. ვისაც დღევანდელი ვიდეო მოგეწონათ, დარწმუნებული ვარ მოგეწონებოდათ, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი თეორიული მასალა მოგაწოდეთ, რაც დარწმუნებული ვარ უნდა გამოიყენოთ. ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი განსაკუთრებით დამწყები მეთევზეებისთვის. ნენელა დაგიმშვიდობებით, მივახლოდი უკვე მანქანას. კიდევ ერთხელ უნდა მოგიწოდოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხინების მე შემთხვევაში, გააქტიროთ ზარეზგალაკი, რომ არ გამოტოვოთ ასეთ საინტერესო ვიდეოები და დაგიმშვიდობებით, როგორც ყოველთვის, წარმატებულ თევზაობას გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.